დღეს ბანანის ისეთი მარტივი და გემრიელი დესერტი მოვამზადე, რომ აუცილებლად უნდა გაგიზიაროთ. კრემის მომზადებისთვის დაგვჭირდება მასკარპონე, ნაღები და შესქელებული ვრცე. დესერტს ვაწყობ ტირამისუს ჩხირებით, მაგრამ ეს არის სამმაგი, ერთმაგი უბრალოდ არ იყო. ბანანს ზოგადად დესერტებში ესე ერიდებიან ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან მალე იცვლის ფერს და ისეთი კაი დასანახი არ არის და მაგრამ სახლში არა უშავს. აი ბანანს და ატაპს გამოვარჩევდი დესერტებში. ერთი ფენის ჩალაგების შემდეგ, რა თქმა უნდა, კრემს გადავიტან. დესერტი მზად არის. მაცივარში უნდა მოვათავსოთ საათ ნახევრის განმავლობაში, მაგრამ სანამ ახლა მე ამას მაცივარში შევდგამ, მანამდე რა თქმა უნდა უნდა გავსინჯო. ვაიმე, ეხა გამაჩერეთ. აი დღეს დილით რომ მომიდა ბანანის და შესქელებული რძის დესერტი, ზუსტად ეს იყო რაც წარმომედგინა. მარტივი და.